ნახოთ ეს მასალა, რომელიც გამზადებულია და თქვენთვის ადვილად ასახმელად არის დამუშავებული, შენელებული იმისთვის, რომ კარგად ვნახოთ, რასთან გვქონდა საქმე. გავუშვათ მასალა თუ შეიძლება. ხალხს დაარტყა, ხალხს დაარტყა. ხედავთ თქვენ ამ წითელ რგოლს იმისთვის, რომ გაგიადვილდეთ აღქმა. ნახეთ რამდენიმე წამის წინ რა ხდებოდა ხიდზე. სხვადასხვა ინციდენტია აღწერილი და ფაქტობრივად ჩვენმა ყველა კორესპონდენტმა, რომელიც ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში, თქვა, რომ აი ამგვარი გარკვეული ინციდენტები თან სდევდა აი ამ მარშებს. და რახან ჩვენი ჟურნალისტები ამდენ ფაქტს შეესწრნენ, ეს ნიშნავს, რომ გაცილებით შეიძლება მეტიც იყო, ვინაიდან სადაც ჩვენ არ ვიყავით, საუბრობდით იმ ადგილებშიც ხდებოდა ამ მსგავსი ინციდენტები. აი ეს არის არატრადიციული მშვიდობიან მოქალაქეებზე მიქცევით, გადახდით, დაინტერესებით და იმის გარანტიის მიცემით, რომ მათ არ შეექმნებათ საფრთხე, ანუ მათ არ დააკავებენ, ისინი არ გასამართლდებიან. აი ეს არ არის ტრადიციული დემოკრატიული, არც ქართული ტრადიციული, ასე რომ გადმოკიდებული ბანერი, რომ ტრადიციებით ევროპისკენ, სწორედ რომ არის ერთ-ერთი კომპონენტი აი ამ აქციის და არაფერი ამაში გასაკვირი არ არის, ვინც ამ ბანერის გადმოკიდება დაავალა ტიტუშკებს, ეს არის სრულიად ბუნებრივი შემადგენელი ჩვენი საქართველოს მოქალაქეების ევროპული გზით სიარულის.